ავა გისმით მზადვარ სპორტი არის ცხოვრების ნაწილი ქართულ სპორტს ჭირდება პროფესიონალიზმი და ბევრი ყურადღება ქვეყნისგან რახან მურაგები ვარ დავიწყებ მამუკა გორგოძით რა თქმა უნდა გავაგრძელებ მერაბ შარიქაძით და ბოლოს ვიტყვი ფაჩულიას კალადბურთი აუცილებლად ჯან საკითხოვრების წესი რა თქმა უნდა თავდადება გულშემატკივარი ადამიანები ვინც ყოველდღე მოდიან და უყურებენ სპორტს ერთი ადამიანი ჩემი ანუ ჩემი ძმა რა თქმა უნდა არაფერს არ ვიძახი და დაძაბული ვარ ძალიან რა ეგ არის ძირითადად გახსოვდეს ის როგორ გიყვარდა თავიდან და პირველ მომენტში როგორ შეგიყვარდა ის სპორტი და ის მოთამაშე თუნდაც მე დარჩა ერთგული და ბოლომდე ცუდის მიუხედავად ერთგული იყო და ალბათ მესამე არცა ეგაა რა ორი მთავარი კრიტერიუმი არის ეგაა